მოგესალმებით, ეთერშია BMG Auto Show ნიკა შელიასთან და გიორგი დანელიასთან ერთად. დღეს გადაცემაში იხილავთ მოთვალთვალე ავტომობილები და სატელიტური სიჩქარის შეზღუდვა. უახლოეს მომავალში ავტომობილით დაშვებულ სიჩქარეს ვერ გადააჭარბებთ. ამასობაში Waymo-ს რობოტაქსმა ბოროტმოქმედები დაიჭირა. Peugeot ძაღლებისთვის სპეციალური მანქანის გამოშვებას გეგმავს, რომელსაც თქვენი ძაღლის დაძახება, ამოცნობა და თქვენგან დამოუკიდებლად ავტომობილში ჩასმა შეიძლება. გავტესტეთ ახალი Ford Mustang-ი, ძმაკაცი, რომელსაც მუდამ შენი გამოცდა სურს. მოისმენთ ექსკლუზიურ ინტერვიუს საქართველოს საავტომობილო სპორტის ფედერაციის პრეზიდენტისგან. ალექსანდრე ლომაძე მოგვიყვება საქართველოს ავტოსპორტის მომავალზე. რას კარის მანქანები რუსთავის ავტოდრომზე? კაი სანახავი იქნება. ან სხვა ავტოდრომზე. აი, მაგაზე გვაქვს რამე ინფორმაცია? რა თქმა უნდა. ძალიან დიდი ნაბიჯებით მივდივართ წინ და ძალიან მალე სიახლეც იქნება რა. ისეთი დაანონსებული, რომ ყველას გავუხარდება. ესე ვივო შეიძლება ორჯერ გავუხარდე. ძალიან საინტერესო ამბავი მოხდა შეერთებულ შტატებში. Waymo-ს თვითმართვადმა ავტომობილმა ორი ადამიანი დააკავა. ჩაკეტა მანქანაში, პოლიცია გამოიძახა. ძალიან მიხალის მაგ ამბავზე სხვათა შორის. გადაიყვანეს ეს ადამიანები. მაგრამ ძალიან სასაცილო ინციდენტი იყო ალბათ რეალურად, ანუ საქართველოში ამაზე გაგვეცინება, მაგრამ შტატებში ცოტა სერიოზულად უყურებენ ამ ყველაფერს. სათამაშო იარაღებით ისროდნენ მანქანიდან და ეს აღიქვა მანქანამ სახიფათო ინციდენტად, ოღონდ დაუდგენელი არის თვითონ ავტომობილმა დარეკა პოლიციაში თუ ვინმე გამვლელმა დააფიქსირა ზარი და მერე დაბლოკეს. მე მგონი რომ მაგ ავტომობილებში კამერები აყენია და მაგიდან დააფიქსირეს ჩემი აზრით რა. კამერებსაც უნდა შევეხოთ, ეხა მანქანები რაც გამოვა ახლები, უკვე ყველა აღჭურვილი უნდა იყოსო კამერებითო. თან ეს არ ვიცი რამდენად კარგია, იმიტომ რომ გითვალთვალებენ. პროტესტი მაგას რაც მოყვა აღნიშნეს ესეთი რაღაცა, რომ ანუ ისედაც კი ის არის, რა ქვია, არაკომფორტულია, იმიტომ რომ რეალურად გთხოვს, რომ ყოველ რაღაცა ერთ საათში თუნდაც დაღლილი არ ვიყო, აღიქვავს, რომ მე დაღლილი ვარო და მაჩერებინებს მანქანას. აი ხო, მაგალითად მოწყენილი ხარ და ცუდი სახე გაქვს, შეიძლება გაგაჩერებინოს ავტომობილი. ანუ ეს სწორად მინდა მაყურებელმაც აღიქვას, რაზე არის საუბარი, ანუ ეს არის დეტექტორები, კამერები, რომლებიც აფიქსირებს თქვენ თვალებს უყურებს, სახეს, ჟესტებს, რას აკეთებ, როგორ აკეთებ და როგორ აკეთებ, თუ დაღლილი ხარ თან რაღაცა, ან ყავის იმას ამოაგდებს, ან გაგაჩერებინებთ მანქანას, მაგრამ ჩაწერებიც როგორც მივხვდი კი, ჩაწერები უშუალოდ სადაზღვევოზე იყიდებოდა და მაქედან გამომდინარე უკვე თვითონ სადაზღვევოები ხვდებოდნენ როგორ იმტვრეოდა ავტომობილები, რა შემთხვევაში იმტვრეოდა ავტომობილები და ამ მძღოლებსაც ასე ვთქვათ ფილტრავდნენ და ავტომობილებსაც ფილტრავდნენ რა. მანდ არის მე მგონი 50 კმ/სთ-მდე 6 წამით რომ მოაშორო თვალი გზას, მაგის შესაძლებლობა გაქვს, 50 კმ-დან ზევით უკვე 3 წამი გაქვს უყურადღებოდ, ასე ვთქვათ, ბრჭყალებში. მე სიმართლე გითხრა, ეგეთი რაღაცეების წინააღმდეგი ვარ, იმიტომ რომ კაცობრიობა უკვე ძალიან დიდი ხანი არის ავტომობილზე ზის, ჩვენი ყოველდღიურობის ნაწილი გახდა და მე ჩვეულებრივად გადავადგილდებით, ნუ კი, ხდება ესეთი რაღაცეები, მაგრამ ამ ელექტრონულმა საშუალებებმა შეიძლება დამატებით უფრო დიდი პრობლემა შექმნას, ვიდრე ეხლა ამ ეტაპზე არსებობს რა. ასე რომ ყველაზე კარგი ის იქნება, რომ უბრალოდ ყურადღებით ვიყოთ და ტელეფონი არ გამოვიყენოთ ხოლმე, როდესაც გადავადგილდებით რა. სხვათა შორის ერთ-ერთი ვიდეო მე შემხვდა, ტესლას მეპატრონემ ფოტო ააკრა სენსორს. სადაც ჩანს, რომ სულ ეს ზის მეც ვნახე, კი, მეც ვნახე ეგ ფოტო. კაი ლაიფჰაკი იპოვდა, მაგებს მერე იწერენ უკვე. შეგიძლია ჩინეთიდან გამოწერო ეგ შენი სახით და იმას აქ. აი მე ეგ პრობლემა არ მაწუხებს, იმიტომ რომ ძველი ავტომობილები მყავს და რავი, გადავადგილდები საკმაოდ ისე. ბარემ ამ შეზღუდვებზე და რეგულაციებზე ვსაუბრობ და არ შემიძლია არ ვახსენო კიდე ერთი ამბავი, რომ ყველა ახალი ავტომობილი ვალდებული იქნება ეყენოს სიჩქარის შემზღუდველი. ოღონდ ეს სიჩქარის შემზღუდველს თქვენ ვერ გააკონტროლებთ, ამას გაგიკონტროლებენ ზევიდან. GPS-ით. სად, რა გზაზე, რა სიჩქარე იქნება დაშვებული, იმ სიჩქარეს ვერ გადააჭარბებს ვერავინო, ესეთი განმარტება მოგვცეს. ეს მე ვფიქრობ, რომ ძალიან სახიფათო შეიძლება იყოს, იმიტომ რომ საავარიო სიტუაციაში აქსელერაციის პედალი არის ერთადერთი, მუხრუჭის გარდა, რა თქმა უნდა, რამაც შეიძლება გადაგარჩინოთ. ხო, ნუ თავის არიდება მანევრით. ავტომწარმოებლები ძალიან ბევრ რამეს აანონსებენ ხოლმე და ზოგადად. არის ხოლმე რაღაც მოთხოვნები მათ მიმართ, მაგრამ არის რაღაცეები, რაც ანუ ადამიანური რეფლექსი, ასე ვთქვათ რა, რასაც ბევრჯერ გადაურჩენივარ მე და ძალიან ბევრი ადამიანი. შესაბამისად, ადამიანურ რეფლექსს და იმ გრძნობას, ავტომობილის გრძნობას ვერასდროს ვერ განსაზღვრავს ის ელექტრონული მოწყობილობა. ანუ არ ვარ მე ესეთი რაღაცეების მომხრე. შეგვიშვან რა, მოკლედ. სამწუხაროდ აქეთკენ მივდივართ. სამწუხაროდ მაგეთკენ მივდივართ და ნუ ვითარდება ეს სიტუაციაც ძალიან ბევრი ელექტრონული მოწყობილობები იდება და იდება ავტომობილებში, რაც სიმართლე გითხრა არ მომწონს. პეჟომ გამოუშვა კიდე ახალი მანქანა, ეს არის 5008 Dog Edition-ი, ანუ აი ვისაც ცხოველები ყავთ, არის იდეალური ავტომობილი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რაღაცა აქვს თქვენი ოთხფეხა მეგობრების კომფორტულად მგზავრობისთვის. მე მყავს ცხოველი, მაგრამ დამიჯერე იდეალური ავტომობილი არ არის. ფრანგებს უბრალოდ არ ვიცი რა სჭირს. აი რაღაცა ანუ მან დრეები გათვალეს, შენ ხო წარმოგიდგენი? ძალიან ბევრი რამე გათვალეს, მაგრამ ანუ ეგეთი ავტომობილი არ მიჭირდება და დარწმუნებული ვარ. ეგ შენ არ გჭირდება, მაგრამ ვიღაცა არის მანიაკალურად შეყვარებული ცხოველებზე. ვიცი ეგეთი ადამიანები, რომ აი ძაღლისთვის შეიძლება რაღაცა სახლი იყიდონ მაგისთვის შესაფერისი. ძალიან კარგად ზის ჩემი ძაღლი სავარძელზე, წინ, უკან, ძალიან მერე პატარა. რა მნიშვნელობა აქვს, ძალიან კომფორტულად, ნებისმიერი ძაღლი ძალიან კომფორტულად ზის ავტომობილზე. კაი, მოდი ეხლა ბარემ ავხსნათ ამ ავტომობილს რა აქვს. Peugeot სპეციალურად გამოუშვა ეს მინაც დასადები, ყვითელი რბილი, რომელსაც ის ჩამოადებს ხოლმე ცუგო თავს, რომ ეს არ დაიზიანოს. ფანჯრიდან როდესაც გადაყოფს თავს, რომ არ ეტკინოს, ასე ვთქვათ. ასევე აქვს ხმოვანი სიგნალი სპეციალური, თუ დაგეკარგათ ძაღლი ან გაგექცათ, ამ ხმოვანი სიგნალით მოიზიდავს ამ ძაღლს, თვითონვე ამოიცნობს თუ ნამდვილად თქვენი ძაღლია თუ არა, კარებს გაუღებს, ჩასვავს მანქანაში და დაკეტავს. ასევე თუ სადმე გადასვლა გიწევთ და ძაღლის დატოვება ავტომობილში, ანუ ჰაერს ისეთ ფილტრაციას უკეთებს, რომ ასე ვთქვათ, კარგად ჯანსაღ გარემოში იყოს. აი მე რა მაინტერესებს, იცი? ბავშვებმა რა დააშავეს? ბავშვებისთვის გახსოვს ჩვენ რო გადავიღეთ ჩინური ავტომობილი? ხო, მაგრამ აი ხა დარწმუნებულ, ანუ რა ერთი კითხვა გამიჩნდა რა, პეჟოში ძაღლები უფრო უყვართ თუ ბავშვები? რატო საბავშვოც ექნებათ ეხლა რაღაც baby edition? ეს dog edition. ანუ უყურე როგორი რაღაცა არსებობს რაღაც რაც უნდა გააკეთო ავტომწარმოებელმა და არსებობს რაღაც რაც არ უნდა გააკეთო. სხვათა შორის 50-60% დადებითად შევხვდა მაგ ყველაფერს. არ შევხვდები დადებითად და ფრანგები ყოველთვის აკეთებენ იმას რაც არ უნდა გააკეთო. მერე მაგისთვის არიან განსაკუთრებულები და განსხვავებულები, მაგიტო არიან. არ ვიტყვი ეხლა რა არიან განსაკუთრებულად, მაგრამ ნუ რაც არის ეგ არის. აი, მოდი მაყუჩების თემასაც შევეხოთ. როგორც მოგეხსენებათ, 80 დეციბელი დადგინდა საღამოს საათებში, ნუ პლუს 5 იქნება, როგორც ვიცი ხო, იქ აკუსტიკა, გარემო რაღაც ასე. კი, ძალიან ბევრი ფაქტორი არსებობს იმისი, როგორ უნდა გაიზომოს, სად უნდა გაიზომოს და თვითონ ამ დანადგარსაც ძალიან ბევრი ფუნქცია აქვს, ასე ვთქვათ. ძალიან გვინდა, რომ ეს დანადგარი, ასე ვთქვათ, გამოვცადოთ და როგორ მუშაობს, ასე ვთქვათ. ჩინურ ეგრეთ წოდებულ 20 დოლარიან აპარატს, რომ სხვაობები ვიცოდეთ, იმიტომ რომ ეს ჩინური აპარატები ჩამოიტანა ძალიან ბევრმა და რეალურად ჩვენ როგორც ვიცით, ეს სახელმწიფო აპარატები რაც არის, ანახებს უფრო ნაკლებს. იმიტომ რომ კლასიფიკაცია აქვს სხვადასხვა ამ ჩინურს და სახელმწიფო აპარატს. ჯერჯერობით ვერაფერს ვერ ვიძახით, იმიტომ რომ ჩვენც არ გვაქვს ზუსტი პასუხი, როგორ იქნება, რა მოყვება სიტყვაზე გადაკეთებულს, თუ ჯდება, არ ჯდება, ასე შემდეგ, ჯერ ეს ინფორმაცია არაფერი არ გვაქვს. იმედი გვაქვს, რომ ამ ყველაფერს მალე გადავიღებთ, ვნახავთ მეთოდურად როგორ ხდება, ანუ ნოლიდან 100%-მდე რა გზას გადის შემოწმების დროს ავტომობილი. ასევე იმედი გვაქვს, რომ შედარებასაც გადავიღებთ და იმ კითხვებზე რაც გვაქვს, თუ გადაკეთებულზე რა ხდება ამ შემთხვევაში, მაგასაც ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ძალიან მალე გავცემთ პასუხს. დავმეგობრდით კიდევ ერთ კომპანიასთან, ეს არის Neiti, რომელიც დაგვიმზადებს ხოლმე სპეციფიურ მაისურებს იმ ავტომობილიდან გამომდინარე, რასაც გადავიღებთ. ეს გამოიხატება ბრენდირებაში, თქვენ სიუჟეტშიც ნახავთ მუსტანგის, თუ რა გვახატია, ასე ვთქვათ, მაისურზე. ძალიან ამერიკულ სტილში იყო ის მაისური. კი. ხო და ვისაც გაქვთ მერე თქვენ სურვილი, რომ მსგავსი მაისურები შეიძინოთ, შეგიძლიათ შეხვიდეთ ამ საიტზე Neiti და არჩიოთ თქვენთვის სასურველი. გადაუგზავნოთ დიზაინი და ძალიან მალე დაგიბეჭდავენ. ხარისხი ძალიან მომეწონა, რაც მთავარია. ამ ბიჭებსაც მერე ახლოდან გაგაცნობთ. მოკლედ Ford Mustang-ის გადაღება მინდოდა ძალიან დიდი ხანი. ოღონდ მინდოდა იმიტომ, რომ მინდოდა ამ მანქანის ყიდვა. მიხვდი, რომ უკანა წამყვანი ავტომობილიც არსებობს და ცხოვრებაში ერთხელ უნდა გყავდეს. მე ძალიან მომწონს ამ მანქანის ინტერიერი, თუნდაც აი ეს დიდი ცხვირი, რაც ჩანს აქ არის მინიდან. არ მეგონა რომ ესეთი ჩემთვის კომფორტული იქნებოდა, იმიტომ რომ სულ სპორტული მანქანები მყავს, ნუ ყველაფერი შედარებითია ალბათ. არ ითქმის რომ კომფორტულია, მაგრამ ჩემთვის კომფორტული მანქანაა. ხო და ვიზუალიც აი ძალიან მომწონს ამ მუსტანგის. ხო, რენოს მერე ძალიან მაგარი ავტომობილია დამიჯერე. არა, აი რენო ცალკე იყოს, მოდი. ასევე მინდა შევეხო ამ მანქანის ხასიათს. შენ გგავს ეს მანქანა? ნუ. იმიტომ რომ სულ გინდა რომ რაღაცა აი გაგიჩალიჩოს რა მანქანამ რა, აი სადღაც გამოგცადოს იმენა. აი გინდა რომ რაღაცა პრობლემები შეგიქმნას. ხო, მთელი ცხოვრება რაღაც წინა წამყვანი ავტომობილები ყავს, თან ერთი და ერთი არა, ორი, მინიმუმ ორი. მინიმუმ ორი. და ნუ უკანა წამყვანი ავტომობილებიც ყოლია ორივეს. ანუ იმდენად შემიყვარდა, ნუ პატარაობაშიც მქონდა უკანა წამყვან ავტომობილებთან შეხება და ნუ ეხლაც მაქვს და ანუ იმდენად შემიყვარდა უკანა წამყვანი ავტომობილი, სულ ვიძახი ხოლმე, რომ აი როგორ შენ ამდენი ხანი ერთი უკანა წამყვანი ავტომობილი ვერ გაყიდი. აი რატო? ხო მყავდა BMW-ც მყავდა, ხო, რომელიც გაყიდე ორ კვირაში ზუსტად გაყიდე და იყიდე Citroën C-ს, აი რატო? ორი. C2 თუ C2 იყო თუ რომელი? ორი იყო, ორი. აი რატო? აი ხო ნამდვილად კარგი ავტომობილი არის. არა, კი, არა, მე მუსტანგი მომეწონა მართლა ძალიან. ბიჭო, მუსტანგი უნდა მოგეწონოს, თუ ავტო მოყვარული ხარ, მუსტანგი უნდა გიყვარდეს. აი, ოღონდ როგორი მანქანაა, იცი? აი არ ვიცი რა, აი ვერ გაიგებ რას გააკეთებს. ხო, იმიტომ რომ მძიმეა, ინერცია აქვს. მაგრამ სხვათა შორის რაღაც მსუბუქად იმართება. ან შთაბეჭდილებას საჭეში არ გიტოვებს იმის, რომ მძიმე მანქანაა. აი ზუსტად ეგაა, რომ შთაბეჭდილებას არ გიტოვებს და მერე შეიძლება, ხო, გაგიჩალიჩოს. ანუ ძალიან სახასიათო ავტომობილია, ნებისმიერი, აი ნებისმიერი უკანა წამყვანი ავტომობილი არის ძალიან სახასიათო და ძალიან ემოციური სამართავი. კი, ხმა, აი ხმა აქვს, აი არანორმალური, აი არ ვიცი. აი, მოდი ეხ მაშინ ხა ერთ რაღაცას ვკითხავ და მერე უკვე უყუროთ სიუჟეტს. წინა წამყვანი თუ უკანა წამყვანი? აი ერთი ავტომობილის არჩევის საშუალება რო გქონდეს. აი მოვიდნენ შენთან და გეუბნებიან, ცხოვრებაში უნდა აირჩიო ერთი ავტომობილიო. ამის მეტი სხვა ავტომობილი ვერ გეყოლებაო. ოღონდ ნებისმიერი. ხო. ან წინა წამყვანი უნდა იყოს, ან უკანა წამყვანი და ან მოდი დავამატოთ კვადრო. კვადრო ანუ ოთხივე ყველა ვარიანტში. ან Subaru-ს, ან Evo-ს. STI ან Evo. ამ მთელი ცხოვრება არასწორი ავტომობილი ყავდა. აი, ნუ ამ იმედგაცრუებით მოდი ვნახოთ ეხლა სიუჟეტი და მერე სტუმართან ერთად დაგიბრუნდებით. გადაცემაში გვყავს ავტომობილი, რომელსაც ალბათ დიდი ახსნა არ ჭირდება. ეს ავტომობილი პირველი იყო პონი ქარების გაყიდვაში, პირველი იყო ყველაზე მოთხოვნად კუპეებში და პირველია YouTube-ზე დრიფტის ფეილებში. ამ მანქანის დაქოქვის დროს სამეზობლოში მეზობელი კარგს ნამდვილად არაფერს არ გისურვებთ. ის არ ცდილობს იყოს ჩუმი, იყოს ეკონომიური, ის უფრო გავს აი მთვრალ მამაკაცს, რომელსაც გამოიღვიძება ხოლმე დაახლოებით ესეთი ხმით. Meet Mustang, the Ford Mustang, a completely new breed of car. მუსტანგი პირველად 1964 წელს გამოჩნდა და თავიდანვე სულ სხვა იდეით იყო შექმნილი. ფორდს უნდოდა შეექმნა ავტომობილი, რომელიც იქნებოდა სპორტული, ხელმისაწვდომი და ახალგაზრდებისთვის მიმზიდველი. და ეს გამოუვიდათ. მუსტანგმა ფაქტობრივად შექმნა ახალი კლასი, პონი ქარი. ბევრს შეიძლება ეგონოს, რომ პონის მხოლოდ 2 და 3 კუბუსს ეძახიან, ძრავის ზომიდან გამომდინარე. სინამდვილეში პონი არის ავტომობილი, რომელიც გარეგნობით სპორტულია, მაგრამ არ ღირს იმდენი, რამდენიც ევროპული სუპერქარი. მარტივად რომ ავხსნათ, თუ გინდათ ფერარის ემოცია, მაგრამ არა გაქვთ ფერარის და მისი სერვისის თანხა, აი სწორედ აქ იწყება მუსტანგი. მოდი ეხლა ძრავსაც ჩავხედოთ, თუ რა გვხდება ამ მუსტანგის გულში, აი ამ უზარმაზარი კაპოტის ქვევით რა არის მოთავსებული? აქ ჩვენ გვხვდება 5.0 ლიტრის მოცულობის ლეგენდარული უკვდავი V8 ძრავა, ეგრეთ წოდებული კოიოტი, რასაც უწოდებენ ხოლმე. აქ უკვე ოთხცილინდრიანი ტურბოები ცოტა გვერდზე უნდა გადავწიოთ. ეს არის ძველი სკოლის მიდგომა. დიდი მოცულობა, ბევრი ცილინდრი, მაღალი ხმა და ღიმილი სახეზე. ძრავი გამოიმუშავებს დაახლოებით 450-დან 480 ცხენის ძალამდე. მაბრუნი მომენტი კი 530 ნიუტონ-მეტრს შეადგენს. და ყველაზე საინტერესო, ეს ძალა მოდის ატმოსფერული ძრავიდან. დღეს ჩვენ არ ვაპირებთ ვისაუბროთ ამ მანქანის აი ამ ულამაზეს ვიზუალზე. არ ვაპირებთ ვისაუბროთ მის ინტერიერზე, იმიტომ რომ ის არაფრით არ არის განსაკუთრებული. ამ მანქანის მთელი ხიბლი არის მისი ძრავა, მისი გადაცემათა კოლოფი, რომელიც მექანიკურია, ექვსაფეხურიანი და მისი ბლოკირებული ხიდი. დღეს ჩვენ წარმოგიდგენთ და გაგაცნობთ ამ ავტომობილის ხასიათს, როგორი სამართავია და რა ემოციებს მოგვანიჭებს ეს ავტომობილი. დღეს, აი 21 საუკუნეში, ყველა ავტომწარმოებელი ცდილობს, რომ რაღაც გამოუშვას უფრო ჩუმი ავტომობილი, უფრო რაღაცა ისეთი კომფორტზე ორიენტირებული ავტომობილი, ეკონომიური ავტომობილი. აი მუსტანგს ეს ყველაფერი ეს საერთოდ არ ადარდებს რა. აი ხმაურიანიც არის, ბევრს აწვავს, დიდი ძრავიც აქვს, მაგრამ აი გინდა რა, გინდა, აი გიყვარს რა, აი კაცური მანქანაა რა. აი თავდაჯერებულს ხდის, აი რაღაცა არანორმალურად თავდაჯერებულს ხდის რა. მით უმეტეს აი რომ მიდიხარ და აი ამხელა ცხვირი ავტომობილის რო ჩანს აქ მინიდან, აი ესე ძალიან მაგარია რა. აი როგორი ტიპის ავტომობილი, აი ზუსტად გადმოგცემთ ეხლა რა. აი მთვრალ ძმაკაცს რო ჩაისვავ გვერდზე, აი ერთ მომენტებში რო ჩაეძინება და უცებ რო გაიღვიძებს და მე აი დაახლოებით აი ეგეთი ტიპის მანქანაა რა. ხმაც კი ეგეთი, რაღაცა ეგეთი ხმა აქვს. კი, მუსტანგში აი ვერ შეხვდები რაღაცა პრემიალურ მატერიალებს. აი როგორიც მაგალითად მეოთხე სერიის BMW-ში ხვდება ან Mercedes კუპეში, C-კლასში თუნდაც. მაგრამ აი ეს პლასმასის მატერიალები რაც აქვს, არაფერი არ ხმაურობს და ანუ არაფერი არ ჭრაჭუნობს. ანუ კარგად შეკრული ავტომობილია. აი აქსელერაციის პედალსაც რო აჭერ, აი მყისიერ ჩქარდება. აქ არ გვაქვს ტურბო და ტურბო არ გეუბნება, რომ აი მოიცა, ჯერ არ ვარ მზად, ჯერ არ ვარ, აი ეხა მზად ვარ. აი ეს მომენტი არ გაქვს. აი პედალს მიაჭერ თუ არა, აი ეგრევე გაქვს ის ყველა სიმძლავრე, რაც ამ ავტომობილს აქვს და აი ეგ ძალიან მაგარია. აი ეს ხმაც, აი არ ვიცი, არანორმალური ხმა აქვს. აი ამ ავტომობილს საჭესს როგორც კი მიუჯექი და აქსელერაციის პედალს შევეხე, აი აქედან რო დამიწყო, აი ჟრუანტელის დავლა მთელ ტანში ჟრუანტელმა დამიარა და ჯერ კიდევ ემოციებში ვარ, აი არ ვიცი. აი ეს ისეთი ავტომობილია, რომ ერთი ცალი სახლში უნდა გყავდეს. შეიძლება ყოველდღიურად არ იარო, კი, მაგრამ შაბათ-კვირას იმხელა ემოციებს მოგანიჭებს და ისეთ ღიმილს დაგიტოვებს სახეზე, რომ მთელი დღე შეიძლება გაყვეს რა. ბედნიერი ვარ და ცხოვრება მიხარია, რომ აი ამ მანქანას ვმართავ. ეს მანქანა ალბათ ყველას ყურადღებას იპყრობს. აი ყველას. თან აი როგორი ხმაურიანია, იცით? დაქოქავ ხმა აქვს. აი მიდიხარ ხმა აქვს. აქსელერაციის პედალს დააჭერ ხმა აქვს, სიჩქარეს ჩამოიტან ხმა აქვს და ალბათ აი საწვავზე მეტად შეიძლება ყურადღება სჭირდება ამ ავტომობილს, მაგრამ ამ ყურადღებას იმსახურებს. აუ რატო ხარ ესეთი კარგი, რატო ხარ? აი საერთოდ არ მაინტერესებს ამ მანქანის მატერიალები. აი ფეხებზე მკიდია, რომ ყველგან პლასმასია. არ მაწუხებს. საერთოდ არ ვფიქრობ. თან იქიდან გამომდინარე, რომ საკმაოდ მძიმეა ეს ავტომობილი, საჭეში ეს ყველაფერი არ იგრძნობა. გონია, რომ აი რაღაცა Honda Civic-ია 900 კილოიანი საჭეში ვგულისხმობ. მართვაში არა, საჭეში ვგულისხმობ. ძალიან მსუბუქი სამართავი საჭე აქვს და ძალიან კარგი საჭე აქვს. მოდი, საწვავის მოხმარებასაც შევეხოთ. კი, ბევრს წვავს. ძალიან ბევრს წვავს. 18, 20 გამართულ მდგომარეობაში. მაგრამ არ ვიცი, თუ საწვავის ფული გაქვთ, გაზრდილი საწვავის დღეს რა მდგომარეობაც არის ბაზარზე, აი უნდა ასხათ რა მანქანაში. იმიტომ რომ სხვა არაფერი არ ჭირდება. უზომოდ გამძლე ავტომობილია, უკვდავი ძრავია. ძალიან მაგარი მანქანა არის გამძლეობის კუთხით. არ დაგაღალატებს არსად. საწვავი ასხი, ზეთი უცვალე და ვსო, სერვისი ჩაუტარე, რაც ეკუთვნის და როცა ეკუთვნის. სხვა შემთხვევაში ეს მანქანა მოგემსახურება იდეალურად. აი მინდა რომ აქსელერაციის პედალზე აი ესე მქონდეს სულ გაჭიმული ფეხი. ისეთი სასიამოვნო, აი გიმღერის რა. აუ რა კარგი ხარ რა. ეს მანქანა თქვენ ჯიბეს ისევე მალე დააცარიელებს, როგორც ახალი აღებული ხელფასია ორი კვირის შემდეგ. მაგრამ ეს ყველაფერი ღირს რა. დამიჯერეთ რომ ღირს. არა, იმდენად მომწონს ეს ავტომობილი, რომ ვნანობ რომ გადავიღე. ვნანობ იმის გამო, რომ ძალიან მინდა ამ მანქანის ყიდვა. დღეს მუსტანგები ძალიან მოდებული არის. აი ყველანაირს ნახავ, ყველანაირი ბოდიკიტით ნახავ. აი ყველაფერს გაუკეთებ, თუ გინდა შელბი იქნება, აი რასაც გინდა 2 და 3-ს გააკეთებ, 3 და 7-ს გააკეთებ, მაგრამ აი 5 და 0 რო ემოციას მოგცემს, აი არ ვიცი, ვერანაირი ვიზუალი ვერ მოგცემს იმ ემოციას, რასაც კოიოტის ძრავი მოგანიჭებთ. ეს დაიმახსოვრეთ, ზუსტად ამის გამო ღირს ამ მანქანის ყიდვა. ამ უკვდავი და ლეგენდარული ძრავის გამო რა. თანამედროვე სამყაროში ავტომწარმოებლები გვთავაზობენ ავტომობილების უამრავ არჩევანს. ეკონომიურ, წყნარ, მშვიდ, ელექტრომანქანებს თუნდაც. ბევრი მწარმოებელი ამაზე გადაერთო და უპირატესობას ამას ანიჭებს, მაგრამ მუსტანგს ეს სულ ფეხებზე კიდია. და სწორედ ამიტომ არის დასაფასებელი ეს ავტომობილი, სწორედ მისი ხმის გამო, მისი სითამამის გამო, თუნდაც მისი საწვავის ხარჯის გამო, აი მამაკაცური მანქანაა და არ აინტერესებს ირგვლივ არაფერი. თავისთვის არის, ღრიალებს, დადის თამამად, ყურადღებას იქცევს და იძახის, რომ აი მე აქ ვარ. სწორედ ესეთი მანქანა არის მუსტანგი. თქვენ კი თუ მოგეწონათ ვიდეო, გამოიწერეთ ჩვენი სოციალური ქსელები და დაელოდეთ შემდეგ ძალიან საინტერესო ტესტ-დრაივს. დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარია საქართველოს საავტომობილო სპორტის ფედერაციის პრეზიდენტი ბატონი ალექსანდრე იგივე სანდრო ლომაძე. მადლობას გიხდით, სანდრო, მოგესალმებით, მადლობა დაპატიჟებისთვის. ესე ტიტულოვანი ადამიანი ჩვენთან პირველად არის. რამდენ გზის ჩემპიონი ხარ, ეგეც გითხარი ერთი ორი. მართლა არ ვიცი, არ მახსოვს. ხო, რაღაცა ისე პერიოდი იყო, რომ რაღაცა ესე მიეყარა რაღაცეები, ერთადერთი წრიული ბოლა არ მაქვს მოგებული. დანარჩენი პრინციპში ყველაფერი რაც არა, ორგანიზებას უკეთებთ ეხა. ხო, ეხა ეგრე მოგვიწია, რომ ეს ჩვენი თაობა გადავედით უკვე მეორე იმაში, რა ქვია. ბექსთეიჯზე გადავედით და დავიწყეთ აქეთ თვითონ ორგანიზებაში ჩარევა. სანდრო, ძალიან ბევრი ახალი სახეა წრიულ რბოლაში. აი, ამ ბავშვებზეც რო ვილაპარაკოთ, როგორ ადაპტირდნენ, როგორ კონკურენციას უწევენ უკვე გამოცდილ მრბოლელებს? ნახე, მან ცოტა სხვანაირად ქონდა საკითხი ისე, რომ ეს წვეტა რაც ქონდა რა, 7 წლიანი რა, რეალურად თაობა ვერ გაიზარდა რა და მოგვიწია კარტინგის დაწყება ამის გამო და გავაკეთეთ პროექტი კახთირბოლელი, სადაც უკვე მესამე წელია ჩვენ ვაფინანსებთ და რაც გრანტის სახეს ვაძლევთ, რომ თაობა ეს შემოგვეზარდოს და საშუალო ასაკი შეგვიმცირდეს ცოტა და ესე გავზარდეთ უკვე მე ორ გამარჯვებულებს მანქანებს ვაძლევთ, ანუ მხარში ვუდგევართ, სპონსორებშიც ვეხმარებით, ასე შემდეგ და ნუ ეს სტიმული ამათთვის რო იარონ და ნუ უკვე პრინციპში ეს თაობა უკვე მოვიდა ოთხ სპორტში შეიძლება ითქვას დიდ წრიულ ბოლაში და რავი, ხედავთ უკვე ეს ბავშვები ტოლს არავის არ უდებენ რა და უკვე ის პრობლემა გვიდგება რომ ეს ბავშვები უკვე ჯაბნიან იმ ძველებს და უკვე რაღაც ეს ძველები არ დავკარგოთ ამათი შიშის ეს პრობლემა უკვე გვაქვს. მოტივაცია კაია ხო, ანუ დრიფტში რაღაცა ორი უნიკალური ბავშვი მოვიდა წრიულ ბოლაში, ხუთი ბავშვი ყავს ესეთი, თუნდაც ერთი გოგო პლუს მარიამი, რომელიც ასევე კარტინგიდან მოვიყვანე და დღეს უკვე ნასკარში პოდიუმზე დგას და ანუ აი ესეთი დიდი ნაბიჯებით ვცდილობთ რომ შევავსოთ ეს წვეტა 8 წლიანი რაც გვქონდა რა. კარტინგზეც მოდი კითხავ, ანუ ნებისმიერ შეუძლია მოიყვანოს ბავშვი, ხო? კი, ანუ თუ პროექტში მივდივართ, კი, პროექტი გვაქვს როგორც წესი წლის დასაწყისში ვაცხადებთ, ანუ მთელი საქართველოს მასშტაბით ვეძებთ 13-დან 17 წლამდე ბავშვებს. რაღაც მასიურ დეტექციას ვაკეთებთ, მაგის მერე გვაქვს დროებით გადარჩევა და საუკეთესო 8 ბიჭს და ერთ გოგოს ფედერაცია იღებს სრულად მათ დაფინანსებას საქართველოს ჩემპიონატზე და პლუს შევქმნით ის, რომ მოვილაპარაკეთ ერთ-ერთ კომპანიას, რომელიც ასევე კარტინგებით არის დაკავებული, რომელსაც რაღაც მიზერულ ფასად აქირავებს ამ კარტინგებს ამ ჩემპიონატისთვის და ანუ თუ ვერ მოხვდა გრანტში, შეუძლია იქირავოს და ისე იბრძოლო შემოუერთდეს. ხო, შემოუერთდეს და რაღაც მაქსიმალურად ვეცადეთ, რომ იცით, რომ კარტინგი ერთ-ერთი ისეთი ძვირადღირებული ფუფუნებაა და ვეცადეთ ის გავკეთებინა, რომ 2-2500 დოლარზე მეტი არ გამოსვლოდა მთელ ჩემპიონატში მონაწილეობა რა, ანუ დავლაგდით ამ კომპანიაში და არ არის. ნუ თუ ჩავთვლით რომ ოთხი საბურავის ფასია სპორტული მანქანისთვის, არაფერი არ არის რა. კი, აა რატო ჩვენ ბავშვობაში ყოფილიყვეთ. ხო, ჩვენს ბავშვობაში სამწუხაროდ არ იყო. გადავერთოთ ისევ წრიულის ამბავზე, როგორი სიტუაცია გვაქვს ეხა? ბეჟიტაშვილი არის თუ არ ვცდები ლიდერი, ხო? ჩემპიონატის ხაზზე იძახი? კი, ეხლა ლიდერობს, ანუ რეალურად უკვე გამოიკვეთა ხუთი კაცი, ვინც უკვე ლიდერებში არის, თუმცა ჩემპიონატი ისე დავგეგმეთ, რომ წლის ბოლომდე გაურკვეველი იქნება მაინც, იმიტომ რომ ბოლო რბოლაზე გაორმაგებული ქულები არის. პლუს ერთი რბოლა უქმდება, ყველაზე ცუდი შედეგები და ანუ ეს ტურნირის ცხრილს მთლიანად არევს. არევს, ანუ ვერავინ ვერ გაიგებს ბოლომდე. და კიდე სიახლე გვაქვს, რომ მერსედესი შეუგზავნეთ. კი, აი მაგაზე მოდი ვისაუბროთ. ანა აბაშიძე იქნება პილოტი, ხო, როგორც კი, ანუ ესეთი რაღაცა ვიფიქრეთ, ანუ ძალიან კაია single კლასი, მაგრამ ნუ მაინც რაღაც მთელი ცხოვრება სულ იმაზე ვართ რაღაცა. ჩვენი პერიოდი იყო ჰონდებზე, ეხლა გადავედით BMW-ებზე და რაღაცა გვინდა რომ რაღაც მრავალფეროვნება მივცეთ რა ავტოსპორტს და რა და ავიღეთ პირდაპირ კონკურენტი ამ E90-ის C300-ები. ერთი წელი სატესტოდ უკვე გავაკეთეთ ეს მანქანა, უკვე მიდის რაღაც ტექნიკური რეგლამენტის წერა, დამუშავება, ანა დაჯდება ორი რბოლა, უბრალოდ ჯერ დათას გავატესტინებთ, რომ მივიყვანოთ და E90-ის დონემდე და კონკურენციაში რო შევიდეს და ამის მერე უკვე ტექნიკური რეგლამენტი დაიწერება და უკვე გადაეცემა მერსედესის კლუბს და აბა ველოდებით მერე უკვე ეს მერსედესის შეიძლება რამდენიმე მერსედესი შემოუერთდეს, ხო? ნუ 7 კაცი ელოდება მინიმუმ რაც ვიცით ამ მერსედესის იმას რა. ბევრად საინტერესო იქნება. ძალიან საინტერესო გახდის ეს, იმიტომ რომ ხო და უკვე აზრი გაჩნდა რომ კიდე რა შეიძლება შემოვაპაროთ ჰონდა აუცილებლად. მე მგონი ძველ DTM-ში დაგვაბრუნებს. ხო, კაი იყო მერე. ძალიან მაგარი იყო. ძალიან მაგარი იყო. აუდიც რატომ მოვიგონოთ ახალი ველოსიპედი, მაშინ წავედით მეკითხე. მე მგონი აუდიც უნდა დაამატოთ აუცილებლად. შევხედოთ, აბა ჯერ მერსედესის რას იცავს და ნელ-ნელა, ანუ ერთიანად ამდენ სიახლესაც ვერ შემოვიტანთ, იმიტომ რომ ეხა აქაც ბევრი პრობლემა იყო, რომელიც არ ჩანს. არ ჩანდა უფრო სწორედ, ეხა უკვე ვხედავთ, უკვე ვიცით რა არის პრობლემა და ანუ, რა ვიცი, სეზონი მე მგონი მშვენივრად მიდის, რა ვიცი, სტარტი სავსეა, ხალხმაც დაიწყო მოსვლა, რაც ძალიან სასიხარულოა. რავი, სპონსორებიც დაინტერესდნენ, ანუ რეალურად უკვე შეიკრა ის, რაც გვინდოდა რა. ნახოთ აბა ეს მერსედესი რას დაუმატებს ყველაფერს. მერსედესი ძალიან საინტერესო იქნება, მით უმეტეს რომ ჩვენთან საქართველოში ამ ორი ბრენდის ჭიდილი ყოველთვის აი, ხო და მივეცით ისას. სასპარინგო ადგილი და საერთაშორისო ამბებსაც მოდი შევეხოთ. ფედერაცია ჯერჯერობით მარტო ნასკარის თემაზე არა, ნასკარზე რატო სწორებას? არა, ხო? კარტინგზე გვაქვს სწორება, ანუ ძალიან აქტიურად უკვე რა მეოთხე წელი არის FIA Academy Trophy-ში მონაწილეობენ ქართველები. იქ რაც მინიში არ გვყავს უბრალოდ ჯერ და მომაწილე მინისაც დავამატებთ, ანუ იუნიორი და სინიორში დადიან ბიჭები, პლუს ევროპაში რა ვიცი, ვინც კი ევროპაში დადის, ყველა საქართველოს ლიცენზიით დადის და უბრალოდ ნასკარზე ავიღეთ ის სწორება, რომ ანუ ვიცით რა არის ნასკარი, არ ჭირდება რაღაც თუ GT3, GT2-ს, ან სხვადასხვა კლასებს ახსნა ჭირდება რა არის, ნასკარი არის, როგორც ფორმულა 1-ს არ ჭირდება ახსნა და ნასკარს, ანუ WRC რო WRC არის, იმას ახსნა ჭირდება საქართველოში რა, ანუ ჩვენ არ ვართ ხა ის რაღაცა რალის კულტურის ერი, რომელმაც რაღაცა დილის 6 საათზე ადგება და ღამეს გაათენებს და მოვა და ნახავს რა ამას რა და რავი, ნასკარი ამერიკული არის შოუა, ყველამ იცის, ძალიან საინტერესო სანახავია, ვიცი რომ იგეგმებით წასვლად შემდეგ ეტაპზე და თქვენი თვალით ნახავთ ამას რა, იმიტომ რომ ის რაღაცა 5 მეტრიანი მანქანა 500 ცხენით რომ მოდის თან 25 ცალი ძალიან მაგარი სანახაობაა რა. სანდროები კარგად შეიწყდნენ, ასე ვთქვათ. კი, ანუ აი დაგვაკვტა რა ეს სპორტი რა, ესე რომ ვთქვა და რა ვიცი, პრინციპში ყველა რა, ანუ სანდროებიც, მარიამიც, დათაც, ანუ უკვე რაღაცა ჩვენებური გახდა და იქ ძალიან ისე გვიყურებენ რა, ვიღაცები ჩამოვიდნენ ქართველები და უკვე პოდიუმზე დგანან და რატო არ გამოვიყენოთ რა. ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, რომ მაქსიმალურად ხელი შევუწყოთ და ნუ დამატებით კიდევ მუშაობთ იმაზე, რომ მომავალ წელს ერთი ეტაპი საქართველოზე ჩამოვიტანოთ და თუ გვექნება ის შესაბამისი ინფრასტრუქტურა ავტოდრომის მიმართებაში, ნუ აუცილებლად მოლაპარაკება უკვე გვაქვს, შეგვიძლია ეს ვთქვათ. უბრალოდ აქ უკვე ჩვენი მხარის ამბავია, რომ იქ რაღაცა ძალიან ბევრი ათასი კაცი დაესწრება და არსებული ინფრასტრუქტურა ფიზიკურად ვერ უზრუნველყოფს ამას და ნუ ნახოთ რა მუშაობთ ამაზე. აუ, რა მაგარი იქნება ეგ. როდისთვის იგეგმება არ ვიცი. მომავალ წლის ეტაპზე არის საუბარი, ანუ იყო გახსნაზე საუბარი და გახსნაზე უარი ვთქვი და შევთანხმდით დახურვაზე, იმიტომ რომ დახურვაზე იქაც ორმაგი ქულებია და ჩემპიონატის ბედი წყდება და ასე შემდეგ და თან რაღაცა ოქტომბრის თქისან უკვე ჩვენთანაც ამინდი ისეთი არის, რომ ამ სიცხესაც გაუძლებს ხალხი და მანქანები და ტექნიკა და ნუ რა ვნახოთ რა გეგმები კაი გვაქვს რა, ვნახოთ რა გამოვა. ნასკარის მანქანები რუსთავის ავტოდრომზე, ანუ კაი სანახავი იქნება. ან სხვა ავტოდრომზე. აი მაგაზე გვაქვს რამე ინფორმაცია? რა თქმა უნდა. რა ორი სიტყვით რო ორი სიტყვით არ გამოვა, მაგრამ ძალიან დიდი ნაბიჯებით მივდივართ წინ და ძალიან მალე სიახლეც იქნება რა. ისეთი დაანონსებული, რომ ყველას გაუხარდება. ისე ლილო არენას შეიძლება ორჯერ გაუხარდეს. გადიდება თუ კიდე ახალი ავტოდრომი? არა, ლილო არენაზეც წინ გავიწიეთ, უკვე გავაგრძელეთ ის, ანუ იცით მანდ ავტობანი შენდება ეს კახეთის შემაერთებელი და მაგის გამო რაღაც პაუზა იყო და დასკვნით ფლიგელს ვერ ვაშენებდით. უკვე მორჩა ეს ყველაფერი და ანუ გაგრძელებულია, თუ მიხვალთ, ნახავთ, უკვე დაინახავდით, უკვე მშენებლობა გაგრძელებულია და ანუ ის ლილო არენაც შეიკვრება უკვე ისეთი, როგორც უნდა იყოს რა. აუ, ძალიან მაგარი იქნება. ლილომ ძალიან ბევრი ადამიანი გამოზარდა, ასე ვთქვათ. კი, ლილომ რეალურად დაახლოებით ეხლა ჩვენი რაც ვთვლით და რაც უყურებთ, ერთი 3000 კაცამდე ქუჩას ჩამოაშორა რა და შეიძლება უკვე თამამად ითქვას, რომ ლილოს ამოცანა უკვე შესრულებულია და ის რაც გვინდოდა ლილოსგან რო ყოფილიყო, გადაჭარბებით შესრულდა რა და მაგალითი არის სხვა ნებისმიერი რეგიონისთვის ან გამგეობისთვის, რომ ესეთი პატარა მულტიფუნქციონალური კომპლექსი ახალგაზრდობისთვის არის იდეალური, რაც საგზაო უსაფრთხოებიდან დაწყებული, რაღაცა ჯანსაღ ტარებამდე მიყვანილი ყველა პრობლემას უხსნის იმას, რა ქვია, მოსახლეობას. King of Drift-მაც ძალიან დიდი ზეგავლენა მოახდინა ამაზე. ძალიან დიდი რაოდენობით არიან ხოლმე. საკმაოდ მარტივია მოსვლა და აი დრიფტის მიმართულებით რა ხდება? მაგასაც დრიფტში ცვლილებები გვაქვს, ნამდვილად გაიგებდა ეს კი ეს ყველა, ანუ იქ იყო რაღაც პატარა წვრილმანი პრობლემები, რომელიც დაგროვდა და ნუ ბოლოს დავჯექით და გადავწყვიტეთ, რომ საქართველოს ჩემპიონატებს აწი, ყოველ შემთხვევაში სანამ ეს გუნდი ვართ ფედერაციაში, სრულ უფლებებს აღარ გაასხვისებს ფედერაცია და დარჩება ფედერაციის რა. მოდელი შეიცვალა, ძალიან მოხარული ვარ იმით, რომ თუ GDS-ი დავასრულეთ ბოლოს, არ ვიცი, 3 ქართველით თუ 4 ქართველით, დღეს უკვე 24 ქართველი არის გადამართული და ძალიან ბევრი უკვე ამზადებს მანქანას და ჩვენც გათვლა ქონდა, რომ ტოპ 16-ს მაინც თუ შევაგროვებთ, თუმცა ეს უკვე გავსხდით ამ იმას. მოგამაცი საუბრობა. ხო, ანუ აი ეგ კი ძალიან ბევრი წვრილმანი პრობლემებია, იმიტომ რომ მაინც რო არ ელოდები და უცბად რო რაღაცა ესეთი შეიცვლება, ნუ გინდა არ გინდა რაღაც ფორს-მაჟორ რაღაცაშია, თუმცა რაღაცა ნელ-ნელა ლაგდება და ნელ-ნელა მივდივართ იქ სადაც უნდა მივიდეს, რომ დადგეს ყველაფერი, დასტაბილურდეს, როლმა იგრძნოს თავის ადგილი, ორგანიზატორმა თავისი, მაყურებელმა. თავისი და ანუ ეს ყველაფერი ეს შოუს დიდ ნაწილად გახდეს რა. პოპულარიზაციას რაც შეეხება, ანუ დღეისობით კინგმა ეგ მოგვცა, რომ დამატებით 70 კაცი გაჩნდა, რომელიც აბსოლუტურად კავშირში არ იყო სპორტთან და უკვე სპორტთან კავშირში არის და 70 კაციანი გრიდით, რა ვიცი მე რადგანაც ვიცი მსოფლიოში რა ხდება, ალბათ ორი-სამი ქვეყანაა, სადაც მაგდენი კაცია უბრალოდ დრიფტში ჩართული რა და ჩვენ კიდე წარმოვიდგენთ აქეთ GDC გვაქვს, აქეთ King-ი გვაქვს და კიდე ჯიმხანა არის, ვიღაცები თავის რაღაცებს აკეთებენ და ასე შემდეგ და პლუს კიდე უკვე ვფიქრობთ, რომ King-იც უკვე ისე გაიზარდა, რომ კიდე მესამე ჩემპიონატი ხო არ დავამატოთ რაღაცა ამათ შუაში, რომ ეს გარდამავალი თემა. ხო, იმიტომ რომ ნუ ძნელია რა, ეხა ადამიანს მოსვლა უნდა, ყველას ამბიცია აქვს მოგების და ეგრევე ეჯახება თუნდაც იგივე გუგას, ხო? ხო. ხო და რაღაცა, ანუ არა ტანდემ დრიფტში ვატაროთ რაღაცა, რომ რაღაცა entry level-ი იყოს, რომ მერე გადავიდეთ King-ში და King-იდან გადმოვიდეთ GDC-ზე რა. ხო, რაღაცა აი ეგ ლოგიკა, მაგ ლოგიკისკენ მივდივართ რა. პლუს დრიფტზეც რაღაც გეგმები გვაქვს საერთაშორისო, ისეთი რომ აქ შემოვიტანოთ, ანუ ძალიან რთულია ჩვენი გეოგრაფიული მდგომარეობიდან გამომდინარე ამ ტექნიკის ლოჯისტიკა სხვადასხვა ქვეყნებში და რაღაცა გეზი იქით მაქვს აღებული, რომ წავიდეთ უფრო ისინი ჩამოვიყვანოთ აქეთ. ხო და ამისთვის უკვე რაღაც პირველადი შეხვედრები იყო საერთაშორისო ფედერაციაში, ეხლა წელს იქნება სატესტო IDC იქნება საბერძნეთში და რეგიონალური ჩემპიონატი იქნება ყაზახეთში. ამის ბაზაზე შევხედავთ რა როგორ იქნება და შეიძლება შავი ზღვის თასიც გავაკეთოთ რეგიონალური ჩემპიონატი და ნუ მოკლედ არის ის მომენტი რომ მივდივართ იქით რა, ვნახოთ რა გამოგვივა. კაი გეგმებით. კი არ მივდივართ, მოგვყავს აქეთ. ვიდრე ერთი კაცი წავიდეს და მერე ყვებოდეს რა მოხდა იქა, ჯობია ისინი ჩამოვიდნენ და ამან მოყვეს მერე იქით რა. სხვათა შორის ეგ გუგამ რო ახსნა ძალიან კარგი არის რა, რომ იმ მრბოლელებს ჩამოვიყვანთ აქეთ და აქ ივლიან ჩვენებთან ერთად. ხო, გუგას ცოტა სხვა ხედვა აქვს, უფრო სპორტული მხრიდან უყურებს ამას, რომ იქ მანქანა დავახვედროთ და რაღაცა და ეხა არ ჯობია მანქანიანი ჩამოვიყვანოთ და ეს მანქანა დავიტოვოთ აქ და აქ იაროს მთელი ჩემპიონატი, ვიდრე რაღაც თითო ημα. ნუ ყოველ შემთხვევაში სამუშაო ჯგუფი არსებობს ამის შესახებ, კაფეო გეგმა ვიცით რა გვინდა და ეხა გზაში სიტუაციის მიხედვით მოქმედებთ რა. ხო, ძალიან კაი სამომავლო გეგმებით. მრბოლელები ვართ, ჩქარები ვართ და რეზულტატი უკვე გვინდა. შესაბამისად მაგას რაღაცა ისე ვშვებით. რალის მიმართულებით არაფერი არ გეგმება ჯერ. რალიზე ნახეთ ძალიან დიდი პრობლემები გვაქვს რალიზე რა კუთხით რა. პირველი რაც მოვიდა, ანუ ეს მოსახლეობა არც იცის, FIA European Rally ტური არსებობს ესეთი, ვერცხლის იმითი, რა ქვია, სტატუსით, რომ მიხვდნენ, ანუ WRC, WRC2 და მერე მოდის ეს ტერსერიის რა. ჩვენ ვიყავით ორგანიზატორები ამისი, ამ ტერსერიის, ანუ ჩვენი ქართული ლიცენზიით ხდებოდა ეს ჩატარება, ანუ ამ რალის, რავი, დაწყებული იაპონიიდან დავამთავრეთ იმაში, მონტე-კარლოში რა, ფინალი. ხო, ანუ არც ის გავიტანეთ იმას და ერთი ეტაპი გვქონდა საქართველოში რა. უბრალოდ რომ მივედით უკვე ამ საქართველოს ეტაპამდე რა, ნუ წარმოიდგინე ეხა რალიზე 100 მანქანა მაინც უნდა გეთქეს, ნუ კაი 20 მანქანა ის WRC და რაღაცები ჩამოვიდა, ნუ ჩვენი გრიდი ხო უნდა იყოს რა და ჩვენი გრიდი ისე დაემთხვა, რომ იაპონია რო გადაიკეტა ჩვენთან ბაზარი რო გაიხსნა და რაღაცა ბევრმა გაყიდა უკვე მანქანა რა, სპორტული მანქანები, თან რალის მანქანა ცოტა ისეთი არის, ანუ საშუალო ასაკი აქვს 2 წელი, მაქსიმუმ 2 წელი ნახევარი, მერე ან იმტვრება, ან იღუნება, ან რაღაცა ემართება რა, ანუ მალფუჭებადია რა და პლუს ეს ჰომოლოგაცია, რომელსაც ვარ და პლუს რამდენი წელი ვარ ჩატარებული, რაღაც შტურმანის ინსტიტუტი აღარ გვაქვს, პლუს რაღაც აი ელემენტარულ კავშირგაბმულობამდეც დავედით რა ამ პრობლემებამდე და მოგვიწია საქართველოს ეტაპის უბრალოდ ამოღება რა. პლუს ამას დაემატა ის, რომ ის ადგილები, ეხა თქვენ რაც იცით ხო, ეხა რაღაცა ანუ საბადურის ტყე არავინ არ იცოდა თუ არსებობდა მე მგონი რა საერთოდ ხო და ისევ ჩვენ გავიდა ამ ტურიზმში, ეხა ამლევის პრობლემა რაც გვაქვს ხო, ანუ მივედით გავაჩინეთ იქ რაღაცა და უცბად მივედით უკვე მშენებლობები დაიწყო. ანუ ჩვენ არ ვართ საფრანგეთი, რომ ბევრი ალტერნატიული გზა გვქონდეს შემავლითი რა, იმიტომ რომ აღმართის დაძლევას რო ვატარებთ რა, სულ ეს პრობლემა გვაქვს, იმიტომ რომ ევროპაში თუ არის იმის საშუალება, რომ აქ თუ დაკეტილია ესე შემოვლი და იქ მიხვალ და მოსახლეობას არ შეუქმნი რა დისკომფორტს რა. ჩვენ ეს სამწუხაროდ ჯერ არ გვაქვს რა, თუმცა უკვე იკვეთება, რომ ალაგ-ალაგ უკვე დაწყებულია რაღაც შემოვლით გზების რაღაცა და ნუ ჩვენც რაღაცა იქით მივდივართ რა. მაგრამ ამ ეტაპზე მაინც აღმართზე გავჩერდებით, აღმართს შევცვლით ფორმატს. აგვისტოში გვექნება შემდეგი ეტაპი და რაღაც საინტერესო რაღაცას გვგეგმავთ, უძოს კოჯორი წყნეთის მონაკვეთზე. სამხედრო ბაზის გვერდით გვინდა რაღაცა რაღაც Goodwood-ის ფესტივალის კუთხით წავიყვანოთ რა აღმართი რა. კაია. რომ რაღაც იქნება ორდღიანი, იქნება რაღაც უდიდესი გამოფენა, იქნება კონცერტი, რაღაცა ეგ ფუდკორტი, რაღაც ბავშვების ზონა, მოტოების ზონა და რაღაცა ჩვენ ასევე ვფლობთ რეკორდის გაცემის უფლებას რა. და გვინდა რომ რაღაცა გავაკეთოთ წერტილი A, წერტილი B და სუპერკარების სარეკორდო მონაკვეთი იყოს რა. შესაბამისად, რაც ყველას ეცოდინება, რომ რაღაცა ამ წერტილიდან ამ წერტილამდე არის ეს, რაც უნდა გავიაროთ, ეს არ იქნება 5 კილომეტრიანი მონაკვეთი, ალბათ მაქსიმუმ 1 კილომეტრზე შევზღუდავთ ყველაზე უსაფრთხო ადგილს. რაც გუდვუდს როგორც აქვს რა, რაღაც იქ. აუ რა კაი იქნება. ვისაც რავი, ფერარი ეყოლება თუ რაღაცა ის იქნება. ნუ რაღაც მინიმალური სტანდარტები უნდა დააკმაყოფილოს, რაღაც ხაფანგით ვერ მოვა რა, მართლაც ვთქვათ რა. აი რაღაცა ანუ ან რაღაცა იუნიკ მანქანა უნდა იყოს, ან რაღაცა რარიტეტი უნდა იყოს, ან რაღაცა სუპერკარი უნდა იყოს რა ეხლა რაღაც ბოდიში ყველასთან ეს რაღაც Volkswagen Golf-ით ვერ მოვა რა იქ რა. თუ არ არის 12 ცილინდრიანი ის აა ეს ძალიან მაგარია. ხო და რაღაცა ესე ესეთ კუთხით გვინდა წავიყვანოთ, რომ რაღაც ხალხს გაუჩნდეს ის, რომ ბუნებაში გავიდა, ოჯახი წაიყვანა, საჭმელიც წამოგარა, თუ კიდევ რაღაცა ფერარიც ნახა, თუ ფერარი არ უნდა Subaru-ს ნახავს, ან რაღაცა Yaris, ან რაღაცა ასე შემდეგ და ნუ რენოზე ნახავ. აი დრაგზე რა ინციდენტიც მოხდა. მაგ ამბავზე რამე მოკვლევა ჩატარდა? ნუ პირველ რიგში რომ გადარჩა. კარგად არის, რაც კარგად არის, მუხლი აქვს დაზიანებული და რა ვიცი, ძალიან რთული სიტუაცია გვაქვს დრაგთან, იმიტომ რომ როგორ გითხრათ, სწორედ მინდა რა რო გაიგოს რა ხალხმა რა, ნებისმიერ რაღაცა სიტყვას აქვს თავის დეფინიცია, ხო? ანუ ამ შემთხვევაში დრაგი კლასიკური გაგებით სპორტი არ არის. შესაბამისად, საავტომობილო სპორტის ფედერაცია თუ ჩაერია დრაგის საკითხებში რა, უნდა ჩაერიოს სტანდარტიზაციით და არა იმითი, რომ რაღაცა სანდროს უნდა იქ რაღაცა 402 მეტრი გაიაროს, ან კილომეტრი გაიაროს, ან რაღაცით გაიაროს. ეს სტანდარტები არის ეროვნული და თუ ეროვნული სტანდარტი არ არის, ხელმძღვანელობს საერთაშორისო სტანდარტით. საერთაშორისო სტანდარტი პირდაპირ გეუბნება, რომ ამის ჩატარება არ შეიძლება. ანუ არის კონკრეტული მონაკვეთი, კონკრეტული სიგრძე, სიგანით, განათებით, სამოხრუჭე ადგილით, უსაფრთხოების ბარიერით, უკან დასაბრუნებელი ჩაქრობის სისტემით და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ამას დღეს დრაგი ვერანაირად ვერ აკმაყოფილებს, იმიტომ რომ არ გვაქვს ფიზიკურად ინფრასტრუქტურა ამის. შესაბამისად ფედერაციას ესეთი პირდაპირი კვეთა არა აქვს ამ მიმართულებაში რა, თუმცა ძალიან ბევრს ფიქრობთ, ლაპარაკობთ ბიჭებთანაც, ანუ თან უცხო ხო არავინ არ არის რა, რეალურად ყველა ყველას ვიცნობთ და ასე შემდეგ რა. არის ორი ვარიანტი FIA-დან რა, რაც შეგვიძლია გავაკეთოთ დღესვე რა. ერთი არის 201 მეტრი თუ არ ვცდები, ანუ ეს სამოყვარულო რაც ნიშნავს, აი იმას რეალურად ჩვენთან რაც არის, ეს არის სამოყვარულო რა, 3-4 მანქანაა სპორტულად გამზადებული, დანარჩენი ყველაფერი არის სამოყვარულო. სამოყვარულო მანქანაზე არის საერთო სტანდარტი 201 მეტრი. აგერ 201 მეტრი წადი, 800 მეტრი რჩება და გაჩერდები სადღაც რა. თან ვერც აკრიფავს ამას რა. თან დრაგი ეხა ჩვენი თაობის დრაგი ის იყო რომ რაღაც 9 წამში 100 მანქანა 100 კრიფავდა მანქანა და ესენი 9 წამში უკვე 300 ცდებიან რა. და უკვე 9 წამს არის და ჩამოვიდნენ იმაზე რა, ანუ ძალიან აჩქარდნენ ესე რომ ვთქვათ რა. 201 მეტრზე არავის არ უნდა სიარული. და მეორე არის 308 მეტრი. 308 მეტრი არის, ანუ საერთაშორისო სტანდარტი, ანუ დრაგსტერების პარაშუტებით რო ჩერდებიან და რაღაც რეაქტიულ ძრავებზე და ასე შემდეგ. და ნუ მერე მოდის 402 და მილი და ასე შემდეგ რა, ეს უკვე გადავდივართ უკვე ამერიკის მხარეს რა. ჩვენ რეალურად შეგვიძლია 308-ზე და 201-ზე ვილაპარაკოთ. ანუ არსებული ინფრასტრუქტურა, ვიმეორებ, არსებული ტრეკი, რაც გვაქვს იმის ფარგლებში. თორე ხვალზე მაგაზეც ვმუშაობთ, რომ რაღაც გაკეთდეს და რაღაცა დიდი იყოს და იქ უკვე რაღაცა მანძილი მივცეთ რა. პლუს კიდევ მთავარი პრობლემა ის არის, რომ ეს მონაწილეები მესმის, რომ ყველას აინტერესებს ვის მანქანა უფრო ჩქარია, რა შვება, როგორ შვება, მაგრამ მაშინ თუ სპორტია, დავარქვათ სპორტი რა, ამ სპორტს აქვს თავისი ტექნიკური მოთხოვნები, რაც უნდა შევასრულოთ, ხო? ეს ტექნიკური მოთხოვნები არის, რა ვიცი, სამოხროჭო ღუნდიდან დაწყებული, გაჩერების ინსტრუმენტამდე დამთავრებული და მინიმუმ, რა ვიცი, დროშების ცნობა, რომ რას დაგიქნევენ და რას არ დაგიქნევენ, ეს რო გაარკვიო რა ხდება, ხო? აღარ ვიძახი იქ რაღაცა ჩაფხუტზე ნორმალურზე, ტანსაცმელზე, იმიტომ რომ, რა ვიცი, აი ღმერთმა ყველა დაიფაროს, ხო? ახლა ნახევარი მანქანები სპირტზე არის იქ და მეთანოლზე და რა ვიცი, რაღაც მთელი მენდელეევის ტაბულა აქვს გამოკრული შიგნით, ხო? რა იწვის, ანუ ფიზიკურად ვერ ჩავაქრობთ. ანუ არც ჩასაქრობი ინსტრუმენტი გვაქვს და ვერც ვხედავთ ამ ცეცხლს რა. და არის ის შემთხვევები, რომ რაღაც 3 ლიტრიან კანისტრაში უდევთ ეს სიდენი ის ქვეშ დამალული, ხო ხვდები? ანუ ძალიან ბევრი პრობლემაა, იმიტომ რომ რაღაც ადამიანი იმის შინით, რომ მე მოვიგებ, აბსოლუტურად არ თვლის, რომ ეს მას დაემართება. უაზრო რისკზე მიდის. და მიდის უაზრო რისკზე რა, უბრალოდ რა და ეს რისკი, ჩვენი ამოცანა ეს რომ ეს რისკები დავამინიმიზავოთ, იმიტომ რომ ახლა რა ვის უნდა, ხო? არავის არ უნდა რაღაცა უბედური შემთხვევა დადგეს. თუმცა რავი, კიდევ ვიმეორებ რა, არ ვართ ჩვენ რაღაცა დაფარულ პოზიციაში პირიქით, გიგია იყოს, არიშვილი არის, ვინც არის, ანუ ყველაფერში ვეხმარებით რა, ასი შეგვიძლია ტაიმინგიდან დაწყებული მარშლამდე დამთავრებული რა. სტატუსს ვერ ვაძლევთ, იმიტომ რომ ჩემპიონის სტატუსს ვერ მივცემთ, იმიტომ რომ არანაირ სტანდარტიზაციაში არ ჯდება ეს დრაგი. ეხა ამ შემთხვევის მერე უკვე რაღაც გვქონდა რაღაც საუბარი მათ შორის გიგისთან, მათ შორის თვითონ ბიჭებთან, ორბოლებთან რაღაცა, რომ რაღაცა მისაღები არის. გადაწყვეტილება, ეს გადაწყვეტილება შეიძლება ხისტი იყოს ძალიან, მაგრამ საჭირო. იმიტომ რომ ეს რაღაც კარგ შედეგამდე არ მეგვიყვანს რა, ის როგორც ვითარდება რა. ალბათ მოგვიწევს რაღაცა ერთწლიანი, ორწლიანი პაუზის აღება და იმ 201-ზე ან 308-ზე დათანხმება, თუ გინდათ რომ იარსებობს იყოს ესე, სანამ ინფრასტრუქტურული პროექტი, ეს არ ვიცი რუსთავი იქნება ქუთაისი, ზუგდიდი თუ კახეთი, ხო? ანუ თვითონ ინფრასტრუქტურა მოგვცემს იმის საშუალებას, რომ უსაფრთხოდ ჩავატაროთ. უსაფრთხოდ როგორც კი ჩავატაროთ, მერე უკვე ფედერაცია აიღებს ამას თავის პატრონაჟის ქვეშ. გააკეთებს შესაბამის რეკლამას, შესაბამისად და როგორც ტარდება საქართველოს ჩემპიონატები სხვადასხვა სახეობის, ზუსტად ეს ჩატარდება დრაგის ჩემპიონატი. მათ შორის მაგ დრაგის ჩემპიონატზე ხე იცით, რომ უკვე რაღაცა ქუთაისზე მიდის უკვე ძალიან ისე მიდის რა უკვე გასულები ვართ ესე ვთქვათ ფინიშზე. უკვე მოლაპარაკება ნაწარმოები არის საერთაშორისო ფედერაციაზე, European Drag Series ჩამოტანაზე. და შეიძლება World Cup-ის შემოყვანაზეც, იმიტომ რომ ძალიან კარგად ვხვდებით ჩვენ როგორც ფედერაცია, რომ ამხელა ინფრასტრუქტურული პროექტი რაღაცამ უნდა არჩინოს და რაღაცა საერთაშორისო უნდა შემოვიდეს რა. შესაბამისად ამაზეც უკვე გვაქვს რაღაცა წინასწარი თანხმობები ყველაფერს. აუ რა მაგარია, რაც მეტი ეხა საერთაშორისო პროექტი ჩამოვა აქ და მით უმეტეს ქართველები ჩვენ ვნახავთ მაგას, რამდენს ვისწავლით ჯერ მაქედან გამომდინარე, მით უმეტეს ტურიზმისთვისაც ძალიან კაი იქნება საქართველოსთვის. სანდრო, ძალიან დიდი მადლობა. წარმატებებს. სულ ეგ იყო, წარმატებებს გისურვებთ ფედერაციას, რა ვიცი, ჩვენ თქვენ გვერდით გვიგულეთ მუდამ. გელოდებით და რაღაც გელოდებით იმას ჩეხეთში ნასკარის. ჩეხეთში. დღეისათვის კი სულ ეს იყო. მომავალ შეხვედრამდე.